მოგესალმებით, დღეს გაგიკეთებთ პატარა ტურს წისქვილის ბაზარში. მოგეხსენებათ, რომ პანდემიის დროს სარესტორნო სფეროში დიდი პრობლემები იყო და წისქვილის ჯგუფის გუნდმა გადაწყვიტა, რომ დაემატებინა ვაკის წისქვილის რესტორანს მაღაზია და იმდენად წარმატებული აღმოჩნდა ეს პროექტი, რომ ახლა სულ მალე გავხსნით მეორე მაღაზიას პროექტ მოედანში ავლაბარში. ჩვენი პრიორიტეტია, რომ წისქვილის ბაზარში ყოველთვის იყოს უმაღლესი ხარისხის ხილი და ბოსტნეული. ბაზარში ყველის დიდი არჩევანია, როგორც ევროპული, ასევე ქართულის. ჩვენ თანამშრომლობთ პატარა არტიზანულ ფერმერთან, მარლეტასთან და ოდლისთან და ასევე გვაქვს უგემრიელესი კლასიკური ქართული ყველის ასორტიმენტი. წისქვილის ჯგუფმა დაიწყო ნახევრად მზა პროდუქტების წარმოება. კერძოდ, პელმენების, ხინკლის და ბლინების. რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ყველაფერს ვაწარმოებთ ქართული ნატურალური ხორცისგან და ყველისგან და ყველაფერი არის ხელით შეხვეული და დანამატების გარეშე. უკვე 20 წელი გავიდა, რაც წისქვილის ჯგუფი ბაზარზეა და ამ წლების განმავლობაში ჩვენ დაგვიგროვდა საუკეთესო ხორცის მომწოდებლების კონტაქტები. ბაზარში თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ სოფლის დედალი, სოფლის წიწილა, ქათმის ფილე. ხორცად შეეხება ძირითადად ნინოწმინდის რაიონიდან შემოგვაქვს ხორი და ყველა ხორი ისინჯება როგორც გემოვნურთვისებებზე, ასევე ხარისხზე. ხბო დასავლეთ საქართველოდან არის, რაც შეეხება საქონლის ხორცს, არის ფერმებიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ უფრო მაღალი ხარისხის არის და უფრო რბილი. ბაზრის საკერძების შესახებ ჩვენი ბრენდ შეფი ალექს ნათაძე მოგიყვება. მოგესალმებით წისქვილის ბაზრიდან. ეს არის ჩვენი მზაკვებების დახლი, სადაც წარმოდგენილია როგორც ცივი კერძები, ასევე ცხელი კერძები. ჩვენ გადმოვიტანეთ ამ დახსე ჩვენი რესტორნების კერძები და წარმოადგენთ როგორც მზაკვებად. ასევე გვაქვს შემწვარი ყველანაირი ხორცი, სადაც ჩვენ სამწვადეში იწვება. ასევე გვაქვს ცხელი დახლი, სადაც ყოველდღიურად ცვლით ცხელ კერძებს და ზამთრის მოახლოებასთან ერთად ჩვენ დავამატებთ ყოველდღიურ წვნიან კერძებს. ასევე მომავალს ჩვენ ვაპირებთ დავამატოთ რამოდენიმე პოზიციები, რომელიც გათვალისწინებული იქნება ვეგეტარიანელებისთვის. ორი სექციაში თქვენ დაგხვდებათ საკმაოდ დიდი ასორტიმენტი, რაც მოიცავს ჩვენთან გამომცხვარ დედასპურს, ჭვავის, უსაფუარო, შავს, წიწიბურას და სხვა პურს. ამ სივრცის ნაწილია მარკეტიც, რაც ჩვენ მომხმარებლებს აძლევს საშუალებას ყველაფერი შეიძინონ ერთ სივრცეში. იმედი მაქვს, საინტერესო ტური გამოვიდა.